Πάτε και έθεσαι λίγο μόνο βάζει. Τρέλη σε χωδρά εσάρι, σα ζωγάτο επισμοβίλη ζήρευα, καλ καντιδάτα χάρτα σα γέρατ. Είμ καλβατ ορεβί, ρομπρεβίτ, έτσι γριάν, ωριατά σοτμέτ λίστ, χωτμέτ ύβλη, τουίτ μαρτολόβι αφιόμε. Μαρτάλη, μη χρέα, κατά το έτοιμο, μη ρετσάλια, τούλα, δημιουργό, μη χρέα, δημιουργό. Մրավալ իսկ ես կանյալում աշի մերթույթով միտեք տրիբունաստան ասպտկատել դարբաշի դա ագիտացի ասվեց էոդ իմաստանակ ավշուրեպցում առուցիլելի է կալերի մովին է պոլիտիկ աշտ է առուցիլելի է մատի կաղակտի ուրեպա Ցիցինոսի արիկոս, როცა დადგა კონკრეტული ასე ვთქვათ არჩევანის გაკეთების საშუალება, მე უკან დავეხიე. ჩემს მიერ გადადგმული ნაბიჯი, მე მინდა მიუძღვნა სამოქალაქო სექტორს. გამარჯვების შემთხვევაში მე ვიტყვი აუცილებლად, რომ საზოგადოებაში ჩვენი მრავალწლიანი ძალისხმევით შემდეგ რაღაც შეიცვალა და საზოგადოებისთვის მისაღებია ხალი გადაწყვეტილების მიხედვით სტრუქტურაში თუ კი დამარცხები, მაშინ მე ვიტყვი, რომ ჩვენი ძალისხმევა აუცილებლად უნდა გავაძლიეროთ, იმიტომ რომ შევცვალოთ საზოგადოების დამოკიდებულება. ყველაზე სტერეოტიპი, რაც ხალხს შორის არსებობს, ეს არსებობს შეხუმში საზოგადოებრივ ხალხებზე, თუ დაკოლებებს და წინააღმდეგობებს და წინააღმდეგობებს აწყდებიან, აწყდებიან შეზღუდული შესაძლებლის მქონე ხალხები, და თუ კი ვინმე არის უხილავი ხალხს შორის, ეს არის სწორედ ამ კატეგორიის ხალხები. Мне сва кандидат калта შორის არა ვათანაბარპირობებში ამ შემთხვევაში რადგან მათ თავისუფლად შეუძლიათ მიდიდნენ ამ მომჩევლებთან მეტნ ტრანსპორტის უფრო ადაპტირებული ამათვის ვიდრე ჩვენთვის მაგრამ მე საძავ გადავლახული წინააღმდეგობი მე მათ შეხვდები ამ მომჩევლებთან და მე ვფიქრობ რომ ეს არის ბიზნესის მოძრავი მსახურებისთვის ჩვენს გულში მიუხედავად იმისა რომ მედალიონი წესებაში ვართ ამ შემთხვევაში მამაკაცებთან შედარებით ჩვენ ერთად ვსივართ გაცილებით შეგვიძლია ზუსტად ისეთივე რეაქციები გქონდეს როგორც მამაკაცებს აქვს კონკრეტულ საკითხებზე შეგვიძლია ისევე მყარად დავიცვათ ჩვენი პოზიციები თუმცა არ უყურებთ ამას და არც ისინი უყურებენ რომ ჩვენ ვართ ხალები და ამიტომ შეიძლება რაღაცაში დავითვან ან ისინი არიან კაცები და მათ შეიძლება რაღაცაში დავითვან რისთვის მოდიოდ მე ალბათ მოგაცხადოთ რომ ვიხარ ხა კონკრეტულად ჩვენი ყველაზე მთავარი პრიორიტეტი ხალხთა უფლებების და ჩვენი ხება მითი მე ხალხებსაც ისე რომ უყურებ და როგორც თანაბარ მდგომარეობაში ყოფს მამაკაცებთან და პირველში ჩემი ამ პოზიციით არ ვაძლევ მათ საშუალებას რომ ეს ხანაირად შემოხედა. მე მჯერა რომ ხალხს გვაქვს იმის შინაგანი რესურსიც, იმის ინტელექტუალური რესურსიც, რომ შევცვალოთ ჩვენი ქალაქი უკეთესობისკენ. ძალიან ბევრი პრობლემა არის ჩვენს ქალაქში, რომელიც მართლა შეიძლება კეთილი ნების გამოხატვით რომ მოგვარდეს, გადაწყდეს, უბრალოდ მამაკაცებს ძალიან დიდი ბოდიში სწრაფით ხანდახან ცოტა უყვართ ამ პრობლემის გვერდის ავლა, იმიტომ რომ ეს იმდენად მათთვის მიბრძნობია და სენსიტიური არ არის როგორც ხალხებისთვის, იმიტომ რომ ხალხს გვაქვს ის არაჩვეულებრივი ინსტინქტები, რომლითაც ბრძნობთ და ვიცით რა რომელ სიტუაციაში როგორი გადაწყვეტილება ჯობია. მე მინდა რომ მოვიცვა მთელი თემი და ჩემს თემში არ იყოს ინფორმაციის ვაკუუმი. მე მინდა რომ ჩემს თემში მცხოვრები ქალბატონების, გოგონების, მამაკაცების, ესე იგი ვინც იქ ცხოვრობს, მათი ცოდნისა და პოტენციალის რეალიზებას შეუწყო ხელი. მე მინდა რომ ბიუჯეტის პროცესში ყველა, ესე იგი გამოყოფილი იყოს ყველა უბნიდან აქტიური ქალბატონები, მამაკაცები და ყველა თანაბრად მიიღოს გადაწყვეტილება. არ მიყვარს დაპირებების გაცემა, იმიტომ რომ პირველი ჯერავიცი შესაძლებლობები, რომელიც მხოლოდ კონკრეტულ შემთხვევაში გამოჩნდება, ჯერ საჭირო იქნება ამ შესაძლებლობების შესწავლა, პრიორიტეტების დადგენა და მხოლოდ აქედან გადაწყვეტილების მიღება. მაგრამ რა თქმა უნდა, მე ახ არ ვიქნები ის წამყვანი ძალა, რომელიც ამ ქვეყანას აშენებს, მე უბრალოდ შემიძლია გავწიო წინააღმდეგობა, მე უბრალოდ ვიქნები ოპონენტი. მე ჩამოყალიბებული მაქვს ჩემი ხედვა დაუშავ და რომ ჩემი ამომრჩეველი რომ ხარს დამიწერს და რომ მომანდობს ამ მანდატს, მაშინ რას გავაკეთებდი და რას დაუჭერდი მხარს უპირველესად, მაქვს ჩამონათვალი და როგორც კი გავალ საზოგადოებაში და მათგან წამოვაკიდებ დამატებით ისეთი ინიციატივა და პრობლემა, რომელიც აუცილებლად ჭირდება ემუბას, აუცილებლად გავითვალისწინებ და ჩავამატებ ამასაც. გეტყვით უბრალოდ იმას, რომ როგორც დედას, ალბათ კაცებისაგან საკრებულოში განმასხვავებდეს იქნება ის, რომ ნებისმიერი განსაკუთრებით სოციალური პრობლემის მიმართ როგორც დედას მეკნება ემპათიური დამოკიდებულება. და ჩემს გამოცდას დავამთავრებ პატარა იუმორით. თუ დღევანდელი შეხვედრა არ ტარდება მხოლოდ შეხვედრისთვის და ყველაფერი ის რა თქვით ხალხთა სოლიდარობასთან დაკავშირებით არის სიმართლე, ჩემს მაჟორიტარულ როლში ვარ ერთადერთი ქალბატონი და მიუხედავად პოლიტიკური გემოვნებისა გთხოვ დავიჭიროთ ხარი. მე ვეცდები, დავიცვა ყველა ქალაქელის, ჩვენი თანაქალაქელის, მე ვეცდები ყველას მხარდაჭერას.
მაქსიმალურად მაქვს ამბიცია ვიყო ხალხის სამსახურში, მაქვს ამბიცია ვიყო ერთ-ერთი ლიდერი ქალბატონი, ვიყო საკრებულოს წევრი და ჩემი ხალხის მესიჯი როგორც საკრებულოში, ასევე თვით საქართველოს კანონმდებლობით გათვალისწინებულ ყველა არასამთავრობო როგორც იქნება მივაწოდო და აბსოლუტურად ყველა ჩვენს თანამოქალაქეს დავჭირო მხარი.